საქართველოში არსებული ჩვენამდე მოღწეული შესანიშნავი ხელოვნებითა და გემოვნებით შესრულებული თიხის ჭურჭლის მრავალი ნიმუში იმის დამადასტურებელია, რომ ამ დარგის ნახელავის სიტურფესა და პატიოსნებას დიდი ყურადღება ექცეოდა თავის დროზე. ივანე ჯავახიშვილი. ქართველი კაცი ხის, შუშის, ლითონის ჭურჭლისა და სხვა ნაკეთობებთან ერთად თიხის ჭურჭელსაც იყენებდა. თიხის წარმოება თავის სიძველით, მრავალფეროვნებით, მხატვრული ფორმითა და ფერით განსაკუთრებული ყურადღების ღირსია. მიუხედავად იმისა, რომ დღეს საყოფაცხოვრებო ტექნიკის განვითარებამ და ზოგიერთი უნიათო ხელმძღვანელის უსულგულობამ საკმაოდ დააკნინა თიხის წარმოება და თიძზე ჩამოსათვლელი გახადა ამ ხელობის მიმდევარ. თავის დროზე სათანადო ყურადღება მიექცა ამ საკითხს და მეთუნეობის განვითარება აღორძინების მიზნით კანონიც გამოიცა. სოფელ იყალთოში სპეციალური პროფტექნიკური სასწავლებელიც კი გაიხსნა, სადაც სახალხო რეწვის სხვა სახეობებთან ერთად მეთუნეობასაც ასწავლიან. ერთხანს გამოცოცხდა მეჭურჭლეობით ცნობილი ქართული სოფლები ქართლსა თუ კახეთში, იმერეთსა თუ რაჭაში, მაგრამ მალევე ჩაკვდა, რადგან ვაიკანონის დამცველთა წყალობით ძალზე შეავიწროეს ამ ხელობის ოსტატები. სავალალოა ისიც, რომ ამ ხალხურ რეწვასთან ერთად ქრება ამ ხელობის კაცთა მდიდარი ლექსიკაც, რომელიც მათ საქმიანობასა და ნახელავს ეხება.
ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში მაინც მრავალი სახის თიხის ჭურჭელი გამოიყენება. წყლისა და ღვინის, მაწვნისა და ერბოსი, ჭადისა და პურის საცხობი, კედლისა და თარო თახჩის სამკაულები, ბავშვის სათამაშოები. ფიქრობ, დრო დადგა, ყოველი ღორე ვიხმაროთ, რათა მომავალ თაობებს არ დაუკარგოთ ხალხური რეწვის ძველთა ძველი, ამჟამად მივიწყების პირას მისული სახეობა, მეთუნეობა.